არაბული ინვესტიცია საქართველოს გაამდიდრებს. ხო, თავისთავად პირდაპირ ვიტყვი, რომ აბსურდი არის ეკონომიკურადაც თუნდაც, რაც არ უნდა დიდი მოცულობის ინვესტიცია იყოს, რომ ერთმა ინვესტიციამ ქვეყანა გაამდიდროს, რაც მინდა რომ ამაზე უპასუხო არის ის ქართული ოცნების სახეცვლილება წლების განმავლობაში. ისინი მემარცხენე სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთობიდან გამოვიდნენ, დაიწყეს ეს ეთნონაციონალისტური მემარჯვენე იდეების გავრცელება, მაგალითად კონსტიტუციაში ჩაწერეს, რომ მიწის გაყიდვა არ შეიძლებოდა. მე მახსოვს, პატარა ვიყავი 2012 წელს, თუმცა იქამდე სინგაპურიზაციის წინააღმდეგ მიმართული და ზოგადად ინვესტიციების წინააღმდეგ მიმართული ქართული ოცნების რიტორიკა და მის კოალიციაში მყოფ პარტიების რიტორიკა, რომ არაბებმა წაგვლეკეს აღმაშენებლის გამზირი წაიღეს, მაგალითად სინგაპურიზაცია, რა გვინდა და სერვისი დასაქმება მთელი ჩვენი ახალგაზრდობის, რასაც ვეთანხმები, მაგალითად სინგაპურიზაციის მოდელი არ გვჭირდება და არ არის ის, რაც ვთქვათ, ქართულ მოსახლეობას უნდა და რაც მისი დაკვეთა. ზუსტად იგივე არის ეს 6 მილიარდიანი ინვესტიციაც, ჯერ ტყუილია რომ 6 მილიარდიანი ინვესტიცია საქმე ჩადებს, ამ კომპანიის პორტფოლიო, ანუ რაღაცა უძრავი ქონების ფასი არის 38 მილიარდი დოლარი, სულ ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ განსაკარგავით კიდე 38 მილიარდზე ნაკლები არის და აქედან 6 მილიარდი ჩადო რეგიონში, სადაც მთლიანი რეგიონი რო აიღო, ხო, თურქეთის რო დაამატო, სომხეთი და აზერბაიჯანი ამ სფეროზე, ანუ რეზორტზე, ანუ გამაჯანსაღებელ რაღაცა კურორტზე და ტურიზმზე მოთხოვნა არ არის იმხელა რომ 15 წელიწადშიც კი ამოიღო ის თანხა, რაზეც საუბარი არის. და კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, ზოგადად გვინდა თუ არა ნებისმიერ ინვესტორს, რომელიც ამ მიმართულებით დებს თანხას, ანუ გულისხმობ სერვისს და მომსახურებას, რაღაცა ტურიზმს საბოლოო ჯამში, მივცეთ მთლიანი ქალაქი გონიო, არ აქვს წარმომავლობას მნიშვნელობა, ხო? და მივცეთ ორთაჭალა და მთელი მტკვრის სანაპირო, მაგალითად ქალაქის ბოლოს, ხო, რომ გააშენიანოს და მე თავისი კომერციული მიზნებისთვის გამოიყენოს. ანუ მსგავს ინვესტორს მოაქვს ის, რომ შემოდის რაღაც თანხა პირველ ეტაპზე, თუმცა ეს თანხა იხარჯება მალევე და როდესაც შენ არ გაქვს დაგეგმილი ეკონომიკური პოლიტიკა, დაგეგმოს არ გულისხმობ დაგეგმარებას რა, მე გულისხმობ რაღაც სახელმწიფოს მიერ სტიმულირებას ამა თუ იმ სფეროსი და არა იმ კლასიკურ გაგებას დაგეგმარების, ეს ფული იხარჯება მე არაფერში. რჩება ის, რომ ინვესტორს აქვს აღებული რაღაც ქალაქი, მაგალითად ამ შემთხვევაში აქვს აღებული რაღაც მეორე ქალაქის დიდი ნაწილი და იქ იმხელ ძალიან დიდ თანხას იგებს თვითონ, მაშინ როდესაც შენი მოსახლეობის ნაწილი ყავს დასაქმებული სერვისში, რომელსაც არ უხდის შესაბამის გადასახადს. ისინი ვერ აპროტესტებენ ამას, იმიტომ რომ არ აქვს შესაბამისი პროფკავშირი, იმიტომ რომ ინვესტორი დატოვებს და იმიტომ რომ ქვეყანას და იმიტომ რომ ინვესტორი ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ დროს ჩვენ უნდა გავიაზროთ, როგორი ინვესტიციები გვჭირდება, რა სახის ინვესტიციები გვჭირდება, რა მიმართულებით გვჭირდება ინვესტიციები და არ ვეწინააღმდეგები მაგალითად ტურიზმის სექტორის განვითარებას, თუმცა ის პროექტი, რომელიც წარმოადგენს თავიანთსავე ლოგიკაში, რომელსაც მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ გაცილებით უფრო რაღაც ნაციონალისტურ მოტივებზე ქონდა და არ ვთქვათ ეკონომიკურ მოტივებზე, რომ მიწა არ მივყიდოთ უცხოელებს, თავიანთსავე ლოგიკაში არ ჯდება, ჯერ ეს ერთი და მეორეს ერთიც სუფთა პრაგმატულად და ეკონომიკურად რო შევხედოთ და სოციოლოგიურად რო შევხედოთ, რამდენად არის ქართული ხალხის დაკვეთა ის, რომ ჩვენი ახალგაზრდობის უმრავლესობა მხოლოდ სერვისში იყოს დასაქმებული და იქაც ვერ იღებდეს შესაბამის ანაზღაურებას და ამის გამოცდილება გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში, არ ვიცი, მე მგონი ის არ არის ჩვენი დაკვეთა, ხო? ცალკე კიდე იმაზე ვისაუბრეთ, რომ ანუ 6 მილიარდ დოლარიან ინვესტიციას ერთი კონკრეტული მიმართულებით არასდროს არავინ ამ რეგიონში არ ჩადებს, სანამ რუსეთი ფაქტორი არის ისეთი, როგორც არის დღეს.